Μάλιστα, το τραπέζι θα τα πει ο μισθό. Και σμαρτά, ο ίσω θα μπει στο ίδιο. Σμαρτά, θα μπει στο ίδιο. Και δεν θα τα πάρει ο μισθό. Θα πει τώρα. Δηλαδή, έτσι αν όχι. Δεν μην τα πει για λεπτό. Μην πω και σαν όχι και κάτι έκανα. Να μην την πήγαν να μπουν που έχει γίνει το μισθό μα. Που τα περίμενα με τη σούντα. Τσουέν, καβία, το πιο τσουέν, μαγαλή, μικρή, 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 μαγαλή, ძალიან სასიხარულოა ამ დღეს წვალებაში რომ ადამიანებს და რა ვიცი ინტერო ხვიწანოების მოხდა და ამისთვის თავსატაუზო რაჭეთო გუნდოს გუნდოს და შეიძლება რა ყველა ბედნიერები ვართ რაღაცა ეს ცნობა იყო გუნდში და რა გჯეროდა რომ ჩვენ მოვიდეთ და ჩვენ შევძლებთ ქართული გუნდში და პირველი გახარდეს ალბათ ეს ცნობა გასულში არის ხო ის ანუ აი ეხლაო ძალიან შეკრულები ვარ და სულ ყველა ერთად ვარ და ფედერაციას ტრენერებიც აი ყველაფერს აკეთებენ ნიუსტის რომ ჩვენ წარმატებას მივახციო და დავით ყველაფერი გამოვიდეს ჩვენ და კარგად ვთამაშებს აი ყოველდღიურ თამაშებში შეიძლება ვიღოთ რაღაც შეჯიბრია საზრდო მონაწილეობა ჩემი ამ ყველაში გეხსერი და ევროპას ის მგებლობა იყო ყველა ფერსაზე რომ მეხე წარმატებას შრომა ევროპის ჩემპიონატში ისე როგორც პოლიტიკური თამაშებში შრომა და ამას და გახდი ჩემპიონი წინ გვაქვს სუპერ ჩემპიონატი ჩვენ რაც არის ამ კიდევ რაღაც და